ხილვაობა, რომელიც ყველაზე პრიმიტიული და ნაკლებად გასაანალიზებელია. ყნოსვის ანალიზატორის მიხედვით სუნის აღქმის პროცესი ხდება. ამ გრძნობის კიდევ უფრო გამძაფრების ერთ-ერთი საშუალება სუნამოა, რომელიც ხშირად ცხოვრების რაიმე ეტაპს ან განსაკუთრებულ ადამიანსაც მოგვაგონებს. ინდივიდუალურობის ანარეკლი არომატი თავდაჯერებულობას გმატებთ და თქვენს პირად სივრცესაც ავსებს. პარფიუმერიის მაღაზიებში სურნელების მრავალფეროვნების გამო სასურველი სუნის ამორჩევა ხშირად რთულია. სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ სუნამოსგან მიღებული შთაბეჭდილების შეფასებას დაახლოებით 1 დღე ან პარფიუმერიის მაღაზიაში მინიმუმ 3 ვიზიტი სჭირდება. ყურადღება ექცევა ინდივიდუალურ გემოვნებას, ამ წუთას ესე რეცეპტი არ არსებობს, რომ ზაფხულში ეს უნდა იპყუროთ და ზამთარში ის, მაგრამ ზოგადად, აი როგორც თქვით, უფრო გრილი, უფრო მსუბუქი, უფრო ჰაეროვანი სურნელი არის, ესე ვთქვათ, მოდური. რაც უფრო შემოდგომისკენ მივდივართ, უფრო ნელ-ნელა ესე მძიმდება და ზამთარში მყარი სურნელები ძალიან აქტუალური ხდება. ყველა სეზონზე იქნება ეს ზაფხული, იქნება ეს შემოდგომა, გაზაფხული თუ ზამთარი, ყოველთვის ყველაზე აქტუალური არის სიახლე. სიახლე და ის პროდუქცია, რომელიც არის კარგად გარეკლამებული. ორიგინალი სუნამოს ამოსარჩევად აუცილებლად დააკვირდით მის შეფუთვას. ყურადღებით წაიკითხეთ სუნამოს დასახელება. კოლოფს უნდა ეკვროდეს სქელი პოლიეთილენის პარკი წებოს ნაკვალევის გარეშე. ასევე ორიგინალი სუნამო აუცილებლად მინის ფლაკონში უნდა ესხას. უკვე მრავალი წელია სუნამოს წარმოება მულტიმილიარდ დოლარიან ბიზნესად იქცა. ყოველწლიური სიახლეებითა და ახალი არომატებით. კენზო, მარკ ჯეიკობსი, შანელი, ცნობილი ბრენდები 2013 წლის ახალ სუნამოებს გვთავაზობენ. მაგალითად, ახლა აი ამ ფენზის კარადაში წარმოდგენილია ზედათაროზე პარფიუმი. შემდეგ მოდის ოფრეში, ანუ ეს არის ყველაზე მსუბუქი ვარიანტი ამ ფენზის პარფიუმის. მერე მოდის მამაკაცის, მერე ექსტრიმი და ტუალეტის წყალი. ეს არის very resistable Givenchy, ძალიან ცნობილი სუნამოა, ალბათ ყველა მიცის. Edition Croisier. ეს ნიშნავს, რომ ეს არის კრუიზის გამოცემა, ლიმიტირებულია, ძალიან მსუბუქი სუნი აქვს, იმიტომ რომ გიხსენებათ კრუიზი არის ზღვასთან და ასე ვთქვათ, წყალთან ასოცირებული, შესაბამისად ძალიან მსუბუქი სურნელი აქვს. მომხმარებელი როცა შემოდის, გარდა იმისა, რომ არის მანიშნებელი, რომ ეს არის სიახლე, აი ფერის მიხედვითაც ხვდებიან უკვე, რომ ეს არის ზაფხულის არომატი. მაგალითად, ქლოეს თქვათ ლოქლოე. არ შეიძლება მომხმარებელს თქვა თვალი არ მოჭრას, თქვათ აი მრავალფეროვნებამ და იმ სილამაზე ყვავილებისამ, რომელთაც მარკ ჯაკობსი ყოველთვის დამახასიათებელია გამოირჩევა. მასე მაშინ აწერია აი Oh So Fresh Sunshine, თქვათ, რომელიც არის სპეციალურად ზაფხულის არომატი. ეს არის მარკ ჯაკობსის Oh Lola's საზაფხულო ვერსია, აი ფერიდან გამომდინარეც და დიზაინიდან გამომდინარეც უკვე ადვილად მისახვედია, რომ ეს არის გრილი საზაფხულო არომატი. საზაფხულო სიახლეებს თბილისის სხვა პარფიუმერიული მაღაზიაც გვთავაზობს. მათ ჩამონათვალში ახალი სუნამოს გარდა უახლეს ბრენდსაც შევნიშნავთ. არჩევანი დიდია, თუმცა მთავარი სუნამოს სწორად შერჩევა. რაც შეეხება სინჩს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, სემპლინგი, რომელსაც ხშირად მიმართავს ხოლმე პარფიუმერული კომპანიები და მათ შორის ჩვენც. ეს არის მინიატურული სუნამო, რომელშიც არის მოთავსებული მცირე რაოდენობით სუნამო და როდესაც თქვათ მაღაზიაში შემოდის მომხმარებელი, ან მაღაზიის გარეთ ჩვენს ახლოს მდებარე ტერიტორიაზე, ჩვენ ურიგებთ პატარა სემპლებს, რომელშიც არის ცოტა მოთავსებული სუნამო და როცა რამე სიახლეა, გვინდა რომ გავაცეთ მოსახლეობას, რა თქმა უნდა ეს მას რჩება, იპყურებს ხელს და თუ მოწონს და თუ იგი აღმოაჩენს, რომ ეს მისი არომატია, მე ბრუნდება პირდაპირ ამავე შეფუთვით და აღარ ჭირდება თქვათ იმის შეხსენება და გახსენება თუ რომელი სუნამო მოეწონა. უბრალოდ პირდაპირ მოდის, ეს არის ძალიან იოლი. ეს არის ქაღალდი, რომელიც ინარჩუნებს დიდხანს არომატს და ძალიან ხშირად არის ხოლმე შემთხვევა, რომ თქვათ რამოდენიმე არომატზე გვაწერინებენ, რომელი არომატია სახელი და მე იმით მოდიან, სახში არჩევენ თუ რომელი მოწონთ ყველაზე ძალიან და მე ასე ხდება ხოლმე შერჩევა სუნამოს. შანელი გირჩევთ სუნამო მიიპყროთ ყველგან, სადაც გსურთ რომ გაგოცონ. თავარია სწორად შეარჩიოთ საკუთარი სუნი. ამით თქვენს ინდივიდუალურობას გამოავლენთ და გარშემოყოფებზეც სასიამოვნო შთაბეჭდილებას დატოვებთ.